მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშო ძენ ტაროს გაშლა ასე თემაზე. რას ფიქრობს და რას გადაწყვეტს? შეგახსენებთ, ტარო მუშაობს ლატარიის პრინციპით და ეს ვიდეო რეზონირდება მასზე, ვინც აი ესე შეხვედრით, ვინც ამოირჩია თემატურად აი ეს ვიდეო, ვინც დააწყაბა აი ამ სათაურზე და ვინც უყურებს. მოგესმით, ვერ გეტყვით, რომ ყველა სიტყვა რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, რამდენადაც ეს არის ზოგადი გაშლა და უფრო ზუსტი პასუხი რომ მიიღოთ, ამისათვის საჭიროა პერსონალურად ტაროს გაშლა. კარგით, დავიწყოთ. ესე იგი, დღეს ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე: რას ფიქრობს და რას გადაწყვეტს? ნახოთ აბა, რას ფიქრობს ჩაფიქრებული პიროვნება და რას გადაწყვეტს. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ყველა სიტყვას ვერ შეკვირდებით, რომ რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში, რამდენადაც ვიმეორებ, ეს არის ზოგადი გაშლა, მაგრამ შეიძლება რაღაცა ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს, რომელიც აი პირდაპირ გაგიგვირდებათ, როგო ეს ჩემზეა, იტყვით. ნამდვილად ჩემზე ლაპარაკობს. ხო, არის ხოლმე ასეთი შემთხვევები, უთქვამთ. ხო, ასე რომ დარჩით ვიდეოს ბოლომდე და მომისმინეთ. ნახოთ აბა, რა ინფორმაციას მოგაწოდებთ ოშო ძენ ტარო. საინტერესოა, ხო? რას ფიქრობს ჩაფიქრებული პიროვნება და რას გადაწყვეტს თქვენთან მიმართებაში? აბა ნახოთ. მე აქ ჩამოვწერე ხუთი შეკითხვა. სქემაც ასეთი იქნება. ესე იგი, პირველი, ორი, მეოთხე და მეხუთე. აი პირველი შეკითხვა: თქვენი ურთიერთობა. აბა ნახოთ, თქვენი ურთიერთობა. როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო თქვენს ურთიერთობას? შეგახსენებთ, ჩვენ ვშლით ოშო ძენ ტაროს ასეთ თემაზე: რას ფიქრობს ჩაფიქრებული პიროვნება და რას გადაწყვეტს თქვენთან მიმართებაში? პირველი შეკითხვა: თქვენი ურთიერთობა. როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო თქვენს ურთიერთობას? მეორე შეკითხვა: თქვენ ერთმანეთისთვის ხართ გაჩენილი, როგორ ადასტურებს ამას ოშო ძენ ტარო? მესამე: მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მეოთხე: რა აქვს გადაწყვეტილი თქვენთან მიმართებაში? და მეხუთე: თქვენი ერთატყოფნის პერსპექტივა, როგორ ხედავს ამას ოშო ძენ ტარო? და მოდით ერთსაც დავამატებ, მეექვსეს დავამატებ ტაროს რჩევა თქვენთვის. ეს მეექვსე აქ იყოს. ესე იგი, ჩვენ ვშლით ოშო ძენ ტაროს, უკვე გავშალე ასეთ თემაზე: რას ფიქრობს ჩაფიქრებული პიროვნება და რას გადაწყვეტს თქვენთან მიმართებაში? აი ამ ურთიერთობაში რას გადაწყვეტს? წასვლას თუ დარჩენას? გესმით? თუ დარჩება, ნუ თქვენი ურთიერთობა გაგრძელდება კიდევაც. აბა ვნახოთ, რას ფიქრობს ჩაფიქრებული პიროვნება და რას გადაწყვეტს. პირველი: აბა ვნახოთ, თქვენი ურთიერთობა. როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო თქვენს ურთიერთობას? ნახეთ ახლა აქ რა მოვიდა. თქვენი ურთიერთობა არის იმ ეტაპზე, როცა თქვენ უკვე ფიქრობთ შვილის ყოლაზე, დაც კი შვილის ყოლაზე. ხომ გესმით, იმდენად ღრმა ურთიერთობა გაქვთ, რომ თქვენ გინდათ შვილი მასთან. მოდით ვნახოთ აბა, როგორ ღებულობს ეს პიროვნება ამ თქვენს გადაწყვეტილებას, რომ თქვენ გინდათ მისგან შვილი შემოკარგო. მართალია ის ცოტა არ არის ეხლა ამჯერად ამ ეტაპზე მზად ამისთვის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ყველაფერი მაინც იქით მიდის, რომ თქვენ იყოთ ერთად. აბა ნახოთ. კი,
იცით რა არის, ამ პიროვნებას თითქოს უჭირს რაღაც გადაწყვეტილების მიღება. გადაწყვეტილების მიღება. აბა ვნახოთ მეორე შეკითხვა რა იყო. ვიდეთ იქამდე. Თქვენ ერთმანეთისთვის ხართ გაჩენილი. Როგორ ადასტურებს რანაირად ადასტურებს ამას ოშო ძენტარო? Როგორ ხედავს ამას ოშო ძენტარო? Აი ჩემო კარგო, თქვენ ერთმანეთისთვის ხართ გაჩენილი. Დიახ. Ai, სასწაულია პირდაპირ. Ნახეთ რა მხელა ენერგიები გადმოდის თქვენზე. Სამყაროდან თანადგომა. Შემომქმედის თანადგომა. Თქვენ ერთმანეთისთვის ხართ გაჩენილი. Დიახაც, ნამდვილად ესეა. Შემდეგ, ეს იყო მეორე, მესამე. Misi გრძნობებით თქვენს მიმართ. Misi გრძნობებით თქვენს მიმართ. Აი ნახეთ. Misi გრძნობებით თქვენს მიმართ. Თქვენს მიმართ. Აი იცით რა არის, თქვენთან ურთიერთობაში მან დაინახა, შეიძლება ითქოს მეორე სიცოცხლე გაეხსნა. Რაღაც ახალი დაინახა. Აი რაღაც უფრო ბედნიერად გრძნობს თავს გესმით, უფრო ბედნიერი. აი ნახეთ. Უფრო ბედნიერად გრძნობს თავს, ვიდრე სხვასთან იყო. Თქვენთან არის ძალიან რაღაც სხვანაირი. Თქვენ ხართ აი ნამდვილი მისი მეორე ნახევარი. Მესამე, მეოთხე, რა აქვს გადაწყვეტილი თქვენთან მიმართებაში? Ერთად ყოფნა. Თქვენთან ერთად ყოფნა, გავლილი ცხოვრების ერთად გატარება. მეოთხე. მეხუთე. Kveni ertat qopnis perspektiva, rogor khedavs amas osho zentaro. Pirdapiri mishnulobit osho zentaro khedavs tkvens ertat qopnas. Ai nakhet. Rogori khelsheqoba gakt samqarodan. Tkven ertat iknebit, chemo kargo. Iknebit ertat. Modit aba vnakhot. Lenormani რა სიტყვა? Რა სიტყვის ლენორმანი ამ შემთხვევაში? Აბა, რა პასუხს გაგცემთ? Უი, აქ დამავიწყდა ერთი ოშო ძენტარო, რას გირჩევთ თქვენ ამ ურთიერთობაში? Ამ ურთიერთობაში თქვენ ძალიან კარგად გრძნობთ ამ ურთიერთობაში თავს. Ცოტა იცით რა გჭირდებათ? Აი, გინდათ რომ დარწმუნდეთ საბოლოოდ. Საბოლოოდ დარწმუნდეთ რომ თქვენ ხართ ერთად. Თქვენი სურვილი არის აი ამ ურთიერთობის დაკანონება. Სხვანაირად ისე ვერ გრძნობთ თავს კომფორტულად ამ ურთიერთობაში. Აი ეს გაწუხებთ მხოლოდ. დაქორწინება გინდათ. Აბა ვნახოთ ლენორმანი რას გვეტყვის ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. Ძალიან მაინტერესებს. Ნახოთ, კითხოთ ლენორმანს, როგორ ხედავს ლენორმანი ორაკული, რომ ლენორმანის ორაკული როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას? Აბა ვნახოთ. Მოდი რაღაც გავშლი ამ სქემის მიხედვით. Გავშლი რატომაც არა. Ესე იგი, პირველი, თქვენი ურთიერთობა, ვნახოთ აბა. Თქვენი ურთიერთობა. Მეორე, შეგახსენებთ ტარო მუშაობს ლატარის პრინციპით. Ვინც ამოირჩიეთ ახლა ამ დასათაურებით ეს ვიდეო, მისია ეს ვიდეო. მასზე რეზონირდება. Მაგრამ აქვე ვიტყვი, რომ ვერ გეტყვით, რომ ყველა სიტყვა რეზონირდეს. Ამდენადაც ეს არის ზოგადი, საზოგადო გაშლა. Წარმოიდგინეთ ახლა თქვენ რამდენი უყურებთ ამ ვიდეოს, ხო? ყველაზე ხო ვერ რეზონირდება, ეს შეუძლებელია. Magram mainz შეიძლება რაღაც ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს, რომ ან პირდაპირ გენიშნოთ თქვენ სიტუაციასთან ახლოს იდგეს. Მეორე, თქვენ ერთმანეთისთვის ხართ გაჩენილი, როგორ ხედავს ამას ლენორმანი? Მესამე, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Ნახოთ აბა მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Მეოთხე, რა აქვს გადაწყვეტილი თქვენთან მიმართებაში?
და მეხუთე, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა, როგორ ხედავს ამას ლენორმანი? ლენორმანის ორაკული, როგორ ხედავს? Პირველი, ნახოთ. Თქვენი ურთიერთობა, ამოხვედით თქვენ, აბა ვნახოთ, ახლა თქვენთან ერთად კიდევ რა არკანი დაჯდება, ნახოთ. Თქვენი ურთიერთობა. Თქვენი ურთიერთობა და ამ ურთიერთობაზე საზოგადოების საუბარი, ამ ურთიერთობაზე ბევრი მოშოვნე, ძალიან ბევრი მოშოვნე ყავთ ჩემო კარგო. Ძალიან ბევრი შურიანი ადამიანი, ვისაც შურს თქვენი ურთიერთობა, იცით? Არა მოკეთე ადამიანი, ასე ვთქვათ. Ბუნებრივია, ეს არც მიკვირს. Და აი ამასთან დაკავშირებით უნდა იყოთ ფრთხილად. Უნდა გაძლიერდეთ რაღაცა დამცავ მექანიზმზე უნდა იზრუნოთ, ან ლოცვებით, ან რაღაც მედიტაციებით. Მოკლედ სამყაროსთან დაამყარეთ ურთიერთობა, სამყაროსთან, რომ დაცული იყოს თქვენი აი ეს ურთიერთობა, თქვენი ეს ერთობა. Აი ნახეთ, ამოვიდა თქვენი პარტნიორი და თქვენ. Თქვენი პარტნიორი, ну აი ამ შემთხვევაში ძლიერი პიროვნება და თქვენი გრძნობები. Თქვენი გრძნობები და ძლიერი პიროვნება. Თქვენს გვერდით არის ძლიერი ადამიანი, რომელსაც შეგიძლიათ დაეხმაროთ, მისი იმედი გქონდეთ. Და კიდევ გაფრთხილებთ, გაითვალისწინეთ, რომ ძალიან ბევრი მოშორნე ადამიანი ყავთ. Და თუ რამე ზომებს არ მიიღებთ, ну, ара принципში, იმდენად მყარი ურთიერთობა გაქვთ თქვენ, აი ნახეთ. Იმდენად მყარი ურთიერთობა გაქვთ, რომ ნაკლები აქვთ შანსი ამ ნეგატიურ ძალებს, რომ რამე ავნოს თქვენს ურთიერთობას. Ეს რაც შეეხება თქვენი ურთიერთობა. Მეორე ვნახოთ, აბა მეორე, თქვენ ერთმანეთისთვის ხართ გაჩენილი. Როგორ ხედავს ამას ლენორმანი? Ვნახოთ, აბა როგორ ხედავს. Თქვენ ერთმანეთისთვის ხართ გაჩენილი. აი ჩემო კარგო, თქვენ ერთმანეთისთვის ხართ გაჩენილი ნამდვილად. Დიდი ენერგია, აი ნახეთ, თქვენ ერთმანეთისთვის ხართ გაჩენილი ჩემო კარგო. აი ნახეთ. Ეს პირდაპირ დაადასტურა ამ ორმა არკანმა. Მე არ ვიცით ახლა თქვენ ვინ უყურებთ ამ ვიდეოს, მაგრამ ვინც უყურებთ, შეგახსენებთ, რომ ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს, ვინც აირჩიეთ აი ამ დასათაურებით ეს ვიდეო, მასზე რეზონირდება ეს ვიდეო, აი თავისი აი ამ ინფორმაციით, ამ უნიკალური ინფორმაციით. Შეიძლება ითქვას, რომ გადაპროგრამება მოხდება, თუ თქვათ ისე ვერ არის თქვენი ურთიერთობა, როგორც თქვენ გინდათ, აი ამ არკანების ინფორმაციით რაღაც გარკვეულწილად შეიცვლება ბევრი რამე პოზიტივისკენ. Შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ. Და როცა შესრულდება, როცა ასრულდება ეს, რაც არის გამოსახული ამაზე, ბედნიერება და ქორწინება, ხო, ერთად ყოფნა, მე შეგიძლიათ წაშალოთ ეს სურათი. Შემდეგ მესამე, მისი გრძნობები თქვენს მიმართ, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. აბა ნახოთ. Მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Კიდევ გამოჩნდნენ აქ როიტყვე არამოკეთე ადამიანი, გამოჩნდა ნეგატიურად თქვენს მიმართ მდგომი, რომელიც ცდილობს თქვენი ურთიერთობის გაფუჭებას. Ალბათ გეცოდინებათ, ვინც არის თქვენი ურთიერთობის გაფუჭებას, აი პირდაპირი ნიშნულობით გეოვნებით. თქვენი ურთიერთობის გაფუჭება უნდა ვიღაცას, მაგრამ მიუხედავად ყველაფრისა, თქვენ მაინც იქნებით ერთად. მაინც იქნებით თქვენ ერთად. Თქვენი ოჯახი შედგება. აი ნახეთ. Შემდეგ დაგვრჩა ესე იგი მეოთხე. Მეოთხე შეგითხა, რა აქვს გადაწყვეტილი თქვენთან
მიმართებაში ამოვიდა თვითონ პიროვნება. Რა აქვს გადაწყვეტილი თქვენთან მიმართებაში? აბა ვნახოთ. Როგორც საუკეთესო მეგობარი ისე დგას თქვენთან მიმართებაში. Რა აქვს გადაწყვეტილი? Გადაწყვეტილი აქვს შემოკარგო. Აი, რაღაცა პრობლემა არის, რაღაცა პრობლემა უშლის ხელს, რომ აი ამ ეტაპზე, აი რო თქვენ სრაფად მოხდეს ეს თქვენი დაოჯახება, რაღაცა უშლის ხელს. Ამაზე ეს პიროვნება ფიქრობს. Აი ამ რაღაცა პრობლემის მოგვარებაზე. Ფიქრობს ყველაფერს. Და გააკეთებს ისე როგორც საჭიროა თქვენი ერთად ყოფნისთვის. Ამას ნუ დასკრინავთ, ეს არ არის ისეთი კომბინაცია, ეს უბრალოდ შინაარსობრივად გეუბნებით, ასე განვითარდება მოვლენა. Და მეხუთე, ეს არის თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. Როგორ ხედავს ამას ლენორმანი? აი შემოკარგო. Როგორ ხედავს თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა? Თქვენი ურთიერთობა ცაშია დაწერილი. Რო იყვენ აი ღვთის მიერ არის ხელდასმული. აი ნახეთ. აი ნახეთ. ესე იგი, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა, როგორ ხედავს ამას ლენორმანი? შეგიძლია დასკრინოთ და შეინახოთ. აი ასე ხედავს თქვენს ურთიერთობას, თქვენს მომავალს. ესე იგი, დღეს ჩვენ გავშალეთ როგორც ოშო ზენტარო, ასევე ლენორმანი და ჩვენ ორივე დასტიდან მივიღეთ ასეთი ინფორმაცია. Რას ფიქრობს და რას გადაწყვეტს თქვენთან მიმართებაში? ჩაფიქრებული პიროვნება. Დასმული იყო შემდეგი შეკითხვები. თქვენი ურთიერთობა როგორ ხედავს ტარო ამას? მეორე, თქვენ ერთმანეთისთვის ხართ გაჩენილი, როგორ ხედავს ამას ტარო? ნამდვილად ერთმანეთისთვის ხართ თუ არა გაჩენილი, ხო? მესამე, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მეოთხე, რა აქვს გადაწყვეტილი თქვენთან მიმართებაში? Და მეხუთე, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა, როგორ ხედავს ამას ტარო? აი ესეთნაირად ჩვენ მივიღებთ მშვენიერი ინფორმაცია და ძალიან მესიამოვნო და ძალიან გამეხარდა, რომ ყველაფერი მშვიდობიანად განვითარდება. არავითარი, ნუ ერთადერთი ნიუანსი ის არის და გასაფრთხილებელი, რომ არაკეთილმოსურნე ადამიანები არიან ჩასაფრებულები თქვენს ბედნიერებაზე, თქვენს ერთად ყოფნაზე. ვიღაც ადამიანებს არ სიამოვნებთ ეს თქვენი ერთად ყოფნა, რაც იცით რა არის, გარკვეულწილად ალბათ აფერხებს თქვენს დაქორწინებას, თქვენს ერთად ყოფნას, აი ასეთი ნეგატიური ენერგიები. ამიტომ ეცადეთ, რომ მოახდინოთ რაღაცნაირად გამიჩნა ამ ადამიანებისგან და გასუფთავება თქვენი ენერგოინფორმაციული ველის. ამ ლოცვებით და მედიტაციებით შეგიძლიათ, რომ ეს ყველაფერი გააკეთოთ. Თქვენი მყოფებოდით ტაროს არხზე და გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩნდეთ აი ასეთი თემატური ტაროს გაშლები და ყოველდღიური პროგნოზები. გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ბოლოს, ისა ვიდეოს ქვემოთ დალაიქებით, ეს მადლიერება არის ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. Რომ უფრო კარგად იმუშაოს ამ ინფორმაციამ, ამ მოხდეს კარგად პოზიტიურად დაპროგრამება თქვენი ცხოვრების, ისე როგორც თქვენ გინდათ. Და მე დაგისურვოთ ბედნიერება და ჯანმრთელობა. ტაროს პერსონალურად გაშლის მსურველებისთვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში დამიმესიჯეთ, მომწერეთ, დავთქვათ დრო, საათი და გაგიშლით პერსონალურად ტაროს კარტს. თქვენ დასვათ შეკითხვებს, ტარო გიპასუხებთ. Minda gisurot bedinereba, jamtheloba, ghtis mparveloba. Momoval shekhvedramde.